იმის გარდა რომ სოფლიო ეპიდაფეთქება, ეკონომიკა დააზარალა, გაუფასურდა ეროვნული ვალუტა და დისტანციური მუშაობის და სწავლების მეთოდებზე გადავიდნენ ორგანიზაციები, უწყებები, სკოლები და სასწავლებლები, კორონავირუსმა უარყოფითი გავლენა იქონია ქართულ ბაზარზე. ფასებმა საკვე პროდუქტებზე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მკვეთრად იმატა. რა რამდენით გაძვირდა? თეო ფუტგარაძე მეკითხა. ერთი კილოგრამი კარტოფილის ფასი ბაზარში ორლარს აღწევს. ბოლო ორი დღის მანძილზე პროდუქტი 50-60 თეთრით გაძვირდა. რეკორდული ღირებულების გამო მოვაჭრეები ამბობენ, რომ გასაყიდი კარტოფილის მარაგს ვეღარ იძენენ. კარტოფილმა მოიმატა ბაზარში ფასი. ამბობენ შაქარმაც და ურისფილმაც. მე ხშირი მომხმარებელი ვარ. მე ვყიდულობ, მე მიმაქვს სახლში და მე თვითონ ვაკეთებ და უფრო შეხება მაქვს მაღაზიაში. კარტოფილი ალბათ 1.50 თეთრით. ბოსნიელზე მუშაობ ძირითადად. მაგრამ გუშინდა დღეს ძალიან გაძვირებულია. ლარი 80, ლარი 90 იყო კარტოფილი, ამის გამო ვერ ავიღეთ, ვერ მოვიტანეთ. აღების ფასი იყო ლარი 15 უმაღლესი. მაგრამ გუშინდა დღეს უკვე ლარი 80, ლარი 90-იცა ოფტაოი. კარტოფილმა მოიმატა სხვა ბოსნიელთან შედარებით 50 თეთრით. ხალხი შეშინდა და როგორც ასე ტელევიზორში აცხადებენ ყველა მარაგებს და მიქონდა პროდუქტი, რომ თავი გაეტანოს ალბათ შიშის. ეს ფენიაზე პროდუქტი კარტოფილი აღწნა? კარტოფილია მხოლოდ ძირითადად გაძვირებული. ფასი მოემატა ნიუ-იორკსაც. თუ აქამდე 1 კილოგრამის ღირებულება 9-10 ლარი იყო, ახლა 12-13 ლარს აფასებენ. ყველაფერზეა მომანდებული, ყველაფერზე. ფასის მატება გამოიწვია, ხალხი პანიკაშია. ხოდა რა ვიცი, ისე ემზადებიან თითქოს ახალი წელი იყოს და მეშოგებით და რა ვიცი, 10 კილოზე ნაკლებს არავინ არ ღირულობს. ოფტავოში ხალხი მანქნებით იმით შედიან და დაპანიკებულია ხალხი და წამოძიან ფასები. უკანასკნელ ორ დღეში 26 ლარიდან 28 ლარამდე გაიზარდა 1 ტომარაპურის ფქვილის ღირებულება. 40 თეთრით გაძვირდა შაქარი. კილოგრამის შეძენა დღეს 2 ლარად და 40 თეთრადაა შესაძლებელი. შაქარის ერთი ასე უცებ ასეთი სტაბილურობა არ შეიძლება. ამას უნდა აკონტროლებდეს მთელი ჩვენი თავრობა, რომ ლექსაც შემოსავალი არანაირად არ აქვს. ხო უნდა უყურებდეს, ხალხი უმუშევარია და იმა რა უნდა იყიდოს? თეუბნები, ასეთი კრიზისი ახლა შეშინება ადამიანის შეიძლება? ვერ მოდის და ვერ ყიდულოს, ხუთ ლარს ვერ აძლევს ვერაფერში და ამხელა უცებ ფასების გავარდნა ძალიან ძნელი დარჩა გლეხისთვის. ის მათთვის არაფერი არ ამარა, გლეხი ვერაფერს ვერ ყიდულობს. მომხმარებლების თქმით, ფასები მოვაჭრეებმა თვითნებურად გაზარდეს, რაც კორონავირუსის ირგვლივ გაჩენილმა პანიკამ და შესაბამისად პროდუქტებზე მომატებულმა მოთხოვნამ განაპირობა. მოვაჭრეები კი ფასების მატებას დოლარის მყისიერი გაძვირებით ხსნიან.